2011 წელს გამგზავრე ავღანეთში, იმავე წლის აგვისტოში მივიღე ხელნაკეთ ნახვზე აფეთქების შედეგად დაზიანება. დიდი ფიზიკური და ასე ვთქვათ სულიერი დაზიანების შემდეგ ამ სიმტკიცის საფუძვლიდან გამომდინარე მე ასე ვთქვათ აღვზდექი ისევ და დავამყარი გინესის რეკორდი. მაქვს დიდი მიღწევები სპორტში. მე ჩემ თავში აღმოაჩინე დაშავების შემდეგ, რომ თურმე ხმელს აუჯილდოები ვარ ასეთი მტკეცე ხასიათით და მტკეცე სულისკვეთებით. მე პირად და დიდ მოტივაციას მაძლევს ის, რომ ჩვენს ქვეყანაში არიან მებრძოლები, არიან მეომრები, რომლებმაც თავი შესწირეს სამშობლოს და ეს ოდიგანვე მოგდეს ჩვენს ქვეყანას და ჩვენი სიმტკიცის გამყარებაში კიდევ უფრო დიდ როლს ასრულებს ეს დაჭრილი მებრძოლები და ისეთი ადამიანები, ვინც ასრულებენ თავიანთი მოვალეობას პენალში.